ვაიმე, ქალის ხელჩალდა 400 ლარი. ნამუსი აღარ არის? 400 ლარი მივცე ჩანთაში და შიგ უნდა ჩავდო 125 ლარი პენსია? იშ! დედა! სიცხივე. ლიფი 140 ლარი. ესე იგი ძუძუების ჩასადები 140 ლარი? დედა! გავგინე. ამაში რომ ძუძუები ჩაგივა, ესე იგი შენ ძუძუები საერთოდ არ გაქვს და რაღაც გინდა ლიფი. ფუ, გაიყნა ქვეყანა. დედა? ტრუსიკი 90 ლარი? რაში უნდა გადავიხადო 90 ლარი? მატერია ამას არ უნდა და რეზინა. ერთი წვრილი თოკი არ. ესე იგი გამოდის ლიფი და ტრუსიკი რომ ვიყიდო, ორი თვის პენსია უნდა გადავიხადო? რა ჯანდაბად მინდა. ფუ!